Սոպո Նիկոլայ Ֆիլիա, ֆիլմիստ ումարի, Սոպո, մադլոբա ռով խարպիրոյցի չյանդան էրտատ, իսրաց մողտա չույմա մակուրևել մայից իսրու եմ թավդաս խմազը դա, այթերշի շեմոչ ռազը ունավիլա պարգոտա մուկարազը դա շեուրալ Մարիան ուշկսակսա չեմ ու էչրնեն, ուսաշել եմ ու կլետ աղարճավորդուլի։ Հոգոր ունդա շեվապասոն, այի ծարմը ուտգենելի աղացխտեմ ախալխով։ Իմ էց ավս ձալիան դրամատուլից արսուլի, ձալիան տրամվիր էբուլի տելևիզի այս խո, դա ամզալ իզգան ծխադի է, մոգոպիլի խելիսուպլեմիս նացիոնալուր մոծրավով իզգան, ակարարի մարդո պիզիկուր դարբեղազ է սավոբարի, ակարի ուդիդես մորալուր զիանզեր, ոտիսաց ստիլովն է գադայբիր է բինատ, ուկարիտ, պուլիտ, ակետան ժուրնալիստ է բիտա այս է մողտա, իսկ ումձի մեսի պրոցեսի, ռոյսա չեմ կոլեգաս մեր Հմելանի դամոգի դեպուլ է բիարի են, ծխովր է բիթարի են, ամձալազ է դա մատլիդերս է մի մուլ է բիդա, կասագ է բիար, ատո չիրթի, սրած չիրթ, այս ոլաստույս կասագ է բիար, ագրամ, չվեն ձալի են դիդիխանի է չումատ Դա պոտինիստև սոգոյ ձախիան, ես արի ծարմը ուտգենելի պեիքի, ծարմը ուտգենելի տխույլի, ամաս ուղապերս ույթմետ, ես արի ամասով աշի համկույդրեպ են ամ նարատիվս, ռոմելց ռատքմա ունդա պարտի ուլի նարատիվիա, ռատքմա ունդա պարտի ուլի, ես արմոդիս մե դիզգան, մե առավ, դա ռիսիտքմա մին դա ամիտրոմ, ամաս վիտմեց ձալիան դիդիխանիա, իմ տորով թիտքուս ամազի մաղլավդ գեվարդ, մագրամա Ես էր աղիքովերով չու է մարդլագոգ իմիս կոմպլեկսի դասած գուաբրալ է բեն, անդրոս եսասի առարիս։ Մագրամլավատ զուստադ իսինի է կետեմ է ռուսուլ սակմես սինամ դույլ էշի, ռոդիսած չու են պակտեպս շեմ խետավտխոմ է, սա Հացոց խլեստքոց ինայեթերշիվտքի ալիստրախոս սինդրոմի, ալիստրախոյապիս աղսումս ալբատ չու են մակորովոս աղսումս ժուրնալիստատ միաչնի է, մեմ գոնիարով ասետ ադամիան եմ սոտ ազրոն է բաստանդակս պրոբլեմարա, ես կալբատոնի պիրադա չեմ, թույս դա առամ խոլոտ պիրադա չեմ, թույս մեմ մի դա ակվ է դավապեք սիրորով, ակրասաց վախմով անել, առար ես չեմի ասրի, ես արիս այի ձալիան բյուրի ադամիանի սազրի, ռոմելց ուբրալոտ ուղտեպա, մաղազի աշի, բազարշի, գիժդեպի, խանդախան չվեն խալխս, ռամխելա սիբրձնի ակ խալխով, ռոգոր ռի անալիզի սունարի ակ չվեն խալխս, Ես ադամիանը բիարարի են ժուրնալիստեմի, մե առավիս չասմը ծիխեշի արմիխարի է, ծալիան արգամիխարդա նիկագուարամի ես չասմա, մարը նիկագուարամի է վեր արիս, ուկ ացրավատ, թավի սուպալի, սիտխույս, սիմբոլու, վերանայրատ վեր արիս, ապոլոգետ է բիարի են միսի դա, թավի սուպլեմի սիմբոլոտ ծարմոգույ չեն է, սազուգադու է բաս, նիկա գուարամի արիս պոլիտիկ ուրի լիդերի, դա արձարասոտ է սարգոպիլ է իս ժուրնալիստի, նիկա գուարամի ամ կարդուլի ժուրնալիստի Դա ամսխուրի ակվելանայրի ժուրնալիստուրի ստանդարդի, շեուրաց ոպ ադամիան էպիս, դա ամկույդրա վեիք նիուսի ռոգործ
პოლიტიკური ბრძოლის იარაღი, თორე მანამდე განაარუშავდნენ ჟურნალისტები შეცდომებს და მანამდე ყოფილა ძალიან ბევრი ფაქტი, ტყუილის, ნეფსითუნებლიეთ, მაგრამ ნიკა გვარემრიამ, როგორც პოლიტიკურმა ლიდერმა, ეს აქცია ინსტრუმენტად და ეს არ არის მისი მოგონილი. ეს ძალიან აპრობირებული მეთოდია. ფეიკ ნიუსებით ბრძოლა პოლიტიკურ ოპონენტთან, ეს ამერიკის არჩევნები გავიხსენოთ 2016 წლის, როგორ ებრძოდნენ მოკლედ იქ ჰილარი კლინტონს, უამრავი თავის ცოდვა აქვს, მაგრამ მათ შორის საშინელებს აბრალებდნენ და ასევე ტრამპის კამპანია, აღარ წავალ ამ სიღრმეებში. და ამის მეორე მხარეა ქება დიდება იმ ლიდერების მიმართ. ერთი წუთით დავარქოთ ყველაფერს სახელი. ეგრეთ წოდებული კრიტიკული მედია. ეს არ არის კრიტიკული მედია, ეს არის პარტიული მედია. ის არის მედია, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ყველა ნარატივს მიყვება ფეხ და ფეხ. ფეხ და ფეხ. და ჩვენ რომ პარტიამ დაგვარქვა ნაძეშდა და პუტინისტები, აი ზუსტად ეს ჟურნალისტების იგივეს ახმოვანებენ და უკაცრავად უყურეთ ჩვენს ეთერებს რა. არ უყურებენ იმეც. არა, იმეც გადასარევად უყურებენ, სხვა აი მაგაში ვერ დაგეთახმები. ყოველთვის უყურებენ, დარწმუნებული ვარ. და როდესაც რეიტინგით ვერ უგებენ, მე რე გახსოვს აქტება ხოლმე. პროფესიონალიზმში, იგივე უკრაინის მოვლენებთან მიმართებაში, შეფასებასთან. იგივე ირაკლი ჩიხლაძის ინტერვიუ გადაახრიეთ თუ შეიძლება. უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრთან და თუ არის ეს პუტინის პარლამენტის სპიკერთან. ხო, სპიკერთან. და თუ არის ეს პუტინის სამსახურში მყოფი ჟურნალისტი. იცით რამით ხარით სოფო? თქვენ ხართ ჟურნალისტი, რომელმაც 2007 წელი ნახა საკუთარი თვალით ამარხში მუშაობდით. ამარხში მუშაობ დღესაც. დღეს, როდესაც ამბობენ, რომ იმედი ჟურნალისტები თავდახრილები უნდა დადიოდნენ, ამაზე რა პასუხი გაქვთ? იცით რა, ძალიან უხერხულია კეზერაშვილის ტელევიზიიდან მოწოდება და გაჟღერება პატივცემული კოლეგისგან, რომ თურმე იმედის ჟურნალისტებმა თავდახრილებმა უნდა ვიაროთ. უკაცრავად შევახსენებ ამ ჩემს კოლეგას. კეზერაშვილი ვინ არის? ვინ არის კეზერაშვილი? არიციან მათ? ეს ის ადამიანია, სააკაშვილის ყოფილი თავდაცვის მინისტრი, რომელსაც 2008 წლის ქონებრივ დეკლარაციაში უწერია ერთი ბინა და თუ არ ვწდები წლიური შემოსავალი 51000 ლარი და 2008 წლის ბოლოსკენ უკვე სამი კომპანია ოფშორში დარეგისტრირებული. კომპანია, რომელსაც მილიონიანი ბრუნვებია, კომპანიები მილიარდები ბოდიში და მილიარდნახევარი იყო მაშინ თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი, ხო? თუ არ ვწდები მილიარდნახევარი და ეს ბიუჯეტი სად, როგორ, ეს შეიარაღება სად, როგორ საწავიდა, სად გაქრა, ეს არ არის ბოლომდე გამოძიებული. და 2008 წლის იმავე წელს, როცა ომი იყო, მეგობრებო, ამ ადამიანს ასე ოფშორში დარეგისტრირებული და თუ არ ვწდები დეპარტამენტის ამერიკის დაინტერესდა, ხო? სახელმწიფო დეპარტამენტი იგივე ვიკილიქსში ჩვენ ხვდებით გამომძიებელი ჟურნალისტების საერთაშორისო გამომძიებლებს გულისხმობ, სადაც იწერებოდა ამ ყველაფრის შესახებ, რომ საიდან იშოვა ადამიანმა ფული ერთი ბინით და აი იქიდან გველაპარაკებიან თავდახრილზე. და რატომ ყვები ამას? კარგით, ადამიანმა იშოვა ფული, ელიტარული კორუფცია იყო, ეს ყველამ ვიცით. ცხედრები ქართველი ჯარისკაცების დატოვეს 2008 წელსში. დატოვეს, პატრიარქი შევიდა და გახსნილ ცხედრები ჩამოასვენა. დატოვეს. ამის პარალელურად დიდრდება კეზერაშვილი, რომლის ტელევიზიიდანაც ჩვენ მოგვიწოდებთ, რომ ვიყოთ თავდახრილები უკაცრავად. ჩვენ ამას ვერ მოგვიწოდებთ. და საერთოდ ვერ დაგვაკომპლექსებთ. იცით რატომ? ეს არის კრიტიკული მედია კი არ არის. კრიტიკული მედია რომ იყოს ამ ქვეყანაში, იქნება ოპოზიციაც ბევრად ძლიერი. ესენი არიან სიზღით აღჭურვილი შეიარაღებული მედია. ხოლო რატომ ხდება ხალხო ამიხსენით, რომ 4 ტელევიზია ერთად ვერ აგროვებს ამდენი ხანი რევოლუციისთვის საჭირო ხალხს. 4 ტელევიზია ერთად ვერ აგროვებს იმ რეიტინგს, რასაც იმედი. ეს არ არის იმის გამო, რომ ჩვენ რაღაც უფრო დიდი შესაძლებლობა, როდესაც ამ ქვეყანაში პოლიტიკური სერიოზული რაღაც ხდება, ყოველთვის იქით არის ინტერესი. ეს იცით რატომ ხდება? ხალხი ხვდება, რომ ეს არის ზიზღი, ეს არ არის კრიტიკა. ხალხი ამას გრძნობს. რატომ აქვს იმედს ამდენი წელი დობის ამხელა რეიტინგი? იცით რატომ? ხალხს გარჩევის უნარი აქვს. კრიტიკული მედია თუ ზიზღის მედია? ზიზღის პარტიის მედია.
და იმედი, რომელიც გაცხადებული აქვს თავისი პოლიტიკა, გაცხადებული აქვს ფლობელის მიერ, გაცხადებული აქვს იმედს პოლიტიკა, რომ ნაციონალურ მოძრაობას, როგორც ზიზღის პარტიას, როგორც ასეთი წარსულის მქონე, რომელიც არ იცვლება და ჩვენ ამას ვხედავთ, ჩვენ მინიმუმ ვერ დავეხმარებით მობრუნებაში, ხელისუფლებაში და მე ძალიან კომფორტულად გძნობ თავს ამ ტელევიზიაში, იმიტომ რომ აბსოლუტურად ვიზიარებ აი ამ მიდგომას და აი ამას. გულწრფელი ხარ მაყურებლის კეთილსინდისიერია ეს დამოკიდებულება და რას ფიქრობთ ეს ის ყველაფერი ხდება თავისუფალი სიტყვის ობიექტურობის რაღაც აბურველის ყველა კატეგორია არეულია მაგდა როგორ ხდება იცი აი ყველა კატეგორია არეულია გაბრალებენ რომ აკლემი ხარ შენ დამტკიცო რომ არა ხარ აკლემი მტკიცება ხო გიწევს არა ხო გაცხადებულია რომ აკლემი ხარ ხო გაცხადებულია რომ ნაძერდა ხარ შენ უნდა ამტკიცო რომ არა ხარ აი ეს კატეგორიები არის არეული ყვილი არის მართლად გასაღებული, მართალი არ არსებობს საერთოდ. აი ეს არის საზოგადოებისთვის დაბნევის და შეცდომაში და ზოგადად აი ეს მეთოდი ხო ეს პარტიების, არა მხოლოდ საქართველოში, არის ეს რომ თვითონ რაც აქვს ცოდვა, თუ რაც აქვს ზოგადად, აი რაც ახასიათებთ ხო ასეთ პარტიებს, ტყუილი, აგრესია, რაღაც კორუფცია და ასე შემდეგ. ყველაფერს აბრალებენ სხვას, თვითონ რაც თავში მოსდით, აბრალებენ სხვას. და მე ამ სხვამ უნდა ამტკიცოს, რომ ეს ასე არ არის. და ყველაზე ძალიან ძიმე მომენტი ხალხო, არსი არ უხარიათ ქვეყნის. მე სააკაშვილი არასოდეს არ მომწონდა. არასოდეს მე ის არ შემომიხაზავს და დღესაც იმ პოზიციაზე. მაგრამ არასოდეს არ მიხაროდა მისი წარუმატებლობა საქართველოს გარეთ. არასოდეს ყოველთვის მიხაროდა წარმატება ქვეყნის და ნებისმიერი ამ ქვეყნის ხელისუფლების საქართველოს გარეთ. დღეს რა ხდება? მთელი ეს მედია როგორ რა დღეშია, რომ ვითომ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი არ მიიღო ნატოს გენერალურმა მდივანმა, ეს როგორი სახალისო გახდა, როგორი ბედნიერების მომტალი გახდა მათთვის და მე რო აღმოჩნდა რომ კი არ მიიღო, კი არა და დახვდა და რეზიდენციაში, ეს როგორი ტრაგიკული იყო. ეს ხო არის? ეს ხო ხელის გულზედებს. სოფო, უნდა კითხო აუცილებლად, წლების წინ ესეთი ზიზღის რიტორიკა მართლა არ გესმოდა ამ ტელეარხებიდან, რასაც ჩვენ ახლა ვისმენთ და რა ნიაღვარიც მოდის ხოლმე და რომელსაც ჩვენ ვუსმენთ ცალკეული მედიების მხრიდან, ხო? და პრინციპში ეს საზოგადოების დახლეჩვა და პოლარიზება არის ზუსტად იმ სიძულვილის ენის დამსახურებაც გარკვეულწილად, რომელსაც ჩვენ ვისმენთ ხოლმე პოლიტიკოსებთან ერთად მედიის ცალკეული წარმომადგენლების მხრიდან. ხო, საინტერესო, ანუ როგორ ხედავ ზოგადად აი სამომავლოდ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს პოლარიზება, რაც მათ შორის მედიის ნაწილიდან მოდის, ცოტა ჩაცხრეს და მედია დაუბრუნდეს იმ კალაპოტს, როცა ჟურნალისტები აკეთებენ ჟურნალისტების საქმეს, თუნდაც სუბიექტურად. აი მაგალითად მე ყოველთვის ვამბობ, რომ სუბიექტურები ვართ ხოლმე ამ გადაცემაში, იმიტომ რომ ეს ასეთი ფორმატია. მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს, რომ სიზღით და სიძულვილით კეთდებოდეს რაღაცა, რაც საბოლოო ჯამში საზოგადოებას და ამ ქვეყნის მომავალს აზიანებს. როგორ ხედავ პერსპექტივას, რომ ეს რაღაცნაირად ცოტა ჩაცხრეს ეს მუხტი? ეხა შეიძლება ძალიან ისეთი რაღაც თქვა, რომ ძალიან ბევრი ადამიანს არ მოეწონოს და მათ შორის ჩვენს კოლეგებს. ნაციონალური მოძრაობა უნდა გაქრეს როგორც პოლიტიკური პარტია. რატომ იცით? ისევ და ისევ ნაციონალური მოძრაობის გარშემო, ნაციონალური მოძრაობის მედიად იქცა ეს რამდენიმე ტელევიზია, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ. ის მართავს ამ მედიას. ვერ ხდება ამ ქვეყანაში ახალი პოლიტიკური ძალის ჩამოყალიბება, იმიტომ რომ ყველა დანარჩენი პოლიტიკური ძალა მაინც იძულებულია, რომ აყვეს ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ შედარებით მსხვილი ყველაზე პოლიტიკური პარტია, ხო? და ეს პარტია იმდენად გაიჭედა, იმდენად გაიყინა, იმდენად ვერ ვითარდება, იმდენად სუსტი სპიკერებით არის წარმოდგენილი, წარმოუდგენელი დეგრადაცია და ეს ქვეყანასაც აფერხებს, ეს მედიასაც აფერხებს. რა დონის ზიზღიც მოდის პარტიისგან, იმ დონის ზიზღი მერე ტელევიზიებიდან იფრქვა. აი ესე შეიძლება ასადები პარტიის წევრი არ იყოს, მაგრამ ეს სტილი ხო ყველაზე ძნელია. ჟურნალისტი და ერქმა ამას გულისმოდი, როდესაც ნიკა გვარამიაზე საუბრობდი. ეს არის ხალხო, ეს არის ამის გამიჯნა არის აუცილებელი. გადაახვიეთ გვარამიამდე სატელევიზიო ჟურნალისტიკა
და გვარამია შემდეგ. ეს ზიზღი, ეს პოლარიზაცია, ეს ყველაფერი შემდეგ მოხდა. შემდეგ, როდესაც ეს ტელევიზიების გამოყენება მოხდა პარტიული ინტერესების მიზნით და ზიზღის ენით, არა კრიტიკის, ზიზღის ენით ჩვენ არავის არ უვარდებით. მე შეიძლება არ მომწოს, აი ხლა გზივარ, ძალიან მწვავედ ვაკრიტიკებ, მაგრამ მე მის არჩევანს მაინც პატივს ვცემ. მე ვაღიარებ იმას, რომ მას აქვს უფლება, რომ იქ იყოს. მე მაქვს უფლება იქ ვიყო, სადაც ვარ. არავის არ აქვს უფლება შემომივარდეს სახლში და მაიძულოს, მაბულიგოს, რატომ ვარ მე იქ, სადაც ვარ. პლუს წაგაქეზოს, მეგობრები დაგეშვა შენ ძინამდე, გაფანტა. თაგავენ, რომ ნახეთ თქვენი მეგობარი რა კომენტარებს აკეთებ. პავლიკ მაროზოვები, რომ მე მოვკლავ მამას, მე მოვკლავ დედას, თუ კი პარტია მიბრძანებს ამას. ეს არის ბოლშევიკური აბსოლუტურად სტილი. და რა, ჩემმა მეგობრებმა ეხლა რა, სამჯერ მამლის ხივილამდე უნდა უარმყონ, ცემონ, თუ რა, აი რა, რას ეს არის წარმოუდგენელი ბოლშევიკური მეთოდები და ეს ზიზღიც, ეს რადიკალიზმი, თუ ჩემთან არ ახარ, ჩემი მტერი ხარ, მე უამრავი ადამიანი მყავს მათ რიგებშიც და აბსოლუტურად არ მაქვს პრობლემა მათთან მეუბნობის. მადლობა სოფო ნიკოლაიშვილი იყო საინტერესო დისაუბრე და ძალიან გულწრფელად და მადლობა ამისთვის.